Ես ագեք վայի տաքսի ու լատը ձեց ու իրաց ագեք Ագաց է դեղ ոտեսիտ Սիվա, ակի պատոնում Հույ ավալ չմայնց է պալա այնվորդովում էր դավալ դեղ չմայնց ու չվերշեն իկրը չեմ ուսում դեմ էքի լանձվադա մեր ուրետ կարկոնտրովում ჩანაწერი რამ გამახსენა და იმაზე ფიქრმა რომ რეჟიმის ძნეს და ჩვეულებას არასოდეს შეიცვლის. რუსული კანონის შაგდებით რუსული ოცნება ახლა მხოლოდ კრიზისის გადაგორებას ცდილობს. ჩემი ინფორმაციით იმ დროს ოდესაც სახელისუფლებო დრონებმა ანტისაოკუპაციო აქციაზე გასული ხალხის რაოდენობა ვერ დათვალეს, გრუზიის კაიმეში და ცენტრალურ ოფისში დამნაშავის ძებნა და ახალ სტრატეგიაზე ფიქრი დაიწყეს. Ამნაშავეთ მათივე პროპაგანდა ტელევიზიების სააგენტოები ტროლბოტები დასახლდნენ. ვერ გაქაჩეს და ხალხი კარგად ვერ დააბოლეს. ახალი სტრატეგიის შემდეგია ყვილის ახალი კასკადი და აქციაზე მყოფთა გამოვლენა. გამოვლენის შემდეგ კი გაშავება, დაშინება, მუქარა შანტაჟი. ქსიაში მოხდნენ ახალგაზრდები, ხელოვანები, სპორტსმენები, ბიზნესმენები, არასავთავრობო ორგანიზაციის წევრები, ოპოზიციის ლიდერები, უკრაინაში მებრძოლი ქართველები და რაც მთავარია, საბიუჯეტო ორგანიზაციაში მომუშავე მოქალაქეები. Რომელმაც რუსული ოცნების პროპაგანდა აღარ ჭამეს და საქართველოს საბოლოო რუსიფიკაციის გასაპროტესტებლად ქუჩაში გამოვიდნენ. რა თქმა უნდა, კანონის მთელი სიმკაცრით ყველა უნდა დაისაჯოს. რეჟიმის ძნის და ჩვეულების გათვალისწინებით ყველას დასჯაში რუსული ოცნების თავმჯდომარე წოდებული მხოლოდ იმათ არ გულისხმობს, ვინც წითელი რგოლებით და ისრებით მონიშნული უკვე ვიხილეთ, არც იმათ, ვისაც სასამართლოს უმცირე ოთხნიშნან ჯარიმებს დააკისრებს. დასჯას დაუპირებენ ყველას, ვინც ჩამონათოში საკუთარ თავს იპოვნის. ყველამ გაიგო, რომ ის ადამიანები ორგანიზაციები უფროსად, რომლებიც სხვადასხვა არასახელმწიფოებრივი საქმიანობაში არიან ჩართული, როგორც არის იგივე მაგალითად მთავრობის გადადგომის მოთხოვნა სცენიდან, ხო, რაც არ არის არასამთავრობო ორგანიზაციების საქმე და მეთანხმებით, ასევე როგორც არის გაუპალებელი არჩევნების გაყალბებულად გამოცხადება, როგორც არის პივიტის გაყალბება. ანუ რომ დავკონკრეტოთ, ყველა ვინც აქციაზე იდგა, რადგან ეს ყველას ეხება, ვიმეორებ, ახალგაზრდები, ხელოვანები, სპორტსმენები, ბიზნესმენები, არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები, ოპოზიციის ლიდერები, უკრაინაში მებრძოლი ქართველები და რაც მთავარია, საბიუჯეტო ორგანიზაციებში მომუშავე მოქალაქეები, რომლებმაც რუსული ოცნების პროპაგანდა აღარ ჭამეს და საქართველოს საბოლოო რუსიფიკაციის გასაპროტესტებლად ქუჩაში გამოვიდნენ. პირველი ალბათ სიაში საჯარო მოხელე ნანა მალაშხია, 47 წლის ქალბატონი, რომლის გამბედაობა და უშიშრობა ბილისური მართის მთავარ სიმბოლოდ იქცა. ქალბატონი, რომლის შეუპოვრობამ სოფლიოს დაანახა, რომ ქართველებს რუსეთის ჭაობში კი არა, სახლში, ევროპაში გვინდა. ახშფოთ
გაფრთებული, გაბრაზებული, აზრის გამოხატვის შეზღუდვად მივიჩნევდი ამას და მოკლედ ნახე, რომ ჩიტაძისკენ დაიძრა ხალხი და იყო ჩოჩქოლი. უკვე დგანან რობოკოპები და დგას წყლის ჭავლის მანქანა, რომელიც ასხამს წყალს ხალხს. ვერ გეტყვი, ყვით უცფათ როგორ აღმოჩდი იქ, ხედავდი წყლის ჭავს და უბრალოდ დავიძერი, დავიძარი იქითკენ. ეს იყო სიბრაზე, ეს იყო ზუსტად ის ნაბიჯი, რომ ჩვენ მოდით ვიტყვი პირდაპირ, არც შემეშინდება ამის თქმა კონსტიტუციის თავზე გადახევა და ფაქტიურად კი არა და საბოტაჟი. საბოტაჟი მითუმეტეს იმ დროს, როდესაც თუ არ ვწდები შემოდგომით, ხალხომდე განიხილონ ჩვენი ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის საკითხი. იმის ვიტყვი, რომ ქალბატონ ნანას და არცეთ საჯარო მოხელეს, რომელიც მრავალთესიან აქციაზე რუსული ცხოვრების წესს აპროტესტებდა, თმის ღერი არ ჩამოვარდება თავიდან. სამსახურიდან გაშვება და რაიმე ფორმით მათი ან ოჯახის წევრების შევიწროება არც გაბედოთ. არ შეუშინეთ საჯარო მოხელეებო თქვენი სამსახურის ოდერებს ან ფარული ნომრიდან სატელეფონო ზარებს. შემოტევა იქნება, მაგრამ იცოდეთ, რომ ეს ბოლო შემოტევაა. არ შეგეშინეთ. ინიციატორებდა მანქანებს. ასიანის კლუბის წერი შემადგენლობა შესაბამისი ნარკოტიკების მიღებული ეს ახალგაზრდა მიხეს მე მაგ ახალგაზრდა წერო კონტაქტი მე უგდებოდა შესანიშნავი სტუდენტი რომ ვისაც კი ვისნობ ნარკომანებს თუ ჩემი სკოლიდან თუ შემდეგ როგორც ინსტიტუტიდან ყველა იქ იდგავდა ასიანის წერი შემადგენლობა იქ იყო ხო ხედავდი მას საქციელს ეს პეტრე მამრაძია სახელმწიფო მედიის სპიკერი ყველაფრის მთქმელი და მკადრებელი სპიკერი მისი ეს განცხადება ახალგაზრდების და სტუდენტების გაშავების დასაწყისია. სხვა რა დარჩენია რუსულ ოცნებას ახალგაზრდების გაშავება. ძვირფასო მებრძოლ ახალგაზრდებო, იცოდეთ რომ როდესაც ოცნების სხვა მოლაპარაკეთ თავების განცხადებებს მოისმენთ ახალგაზრდებთან საერთო ენა უნდა გამოვნახოთო ტყუილია, რუსული ტყუილი. თქვენთანაც იქნება ზარები, თქვენ მშობლებს, მეგობრებს, ნათესავებს, ტრიტრის და ბატონი ჯიგარო ანზორის გამოგზავნილი ახლობლები დაელაპარაკებენ რომ იქნებ არ უნდა. არ არის საჭირო აქტიურობა თორემ ხომ იცი და ასე შემდეგ. არ შეუშინდეთ და გააფრთხილეთ თქვენები, მარტო არავის შეხვდნენ და საუბარში არ შევიდნენ. ქუჩაშიც ფრთხილად იყავით, მეტროდან ამოსულს ან ავტობუსთან ჩამოსულს. შესაძლოა მოულოდნელად ვინმე შავებში ჩაცმული გამოგელაპარაკოთ, ჩანთა გაგიჩრიკოთ, ჯიბები ამოგიძალოთ, ფრთხილად იყავით. იქ განგაში ატეხეთ, აი ასე. გაშავების ეს სასაცილო მეთოდიც აქვთ. არ დაინდობენ არავის. პირველ რიგში თქვენ, ოპოზიციის ლიდერების გაჩუმებასაც შეეცდებიან და სულ არ გამიკურდება რომ ორშაბათს, სამშაბათს მათზე და უკრაინაში მებრძოლ ქართველებზე სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის მუხლით საქმე აღძრან. ზოგს სადეპუტატო მანდატის შეჩერებით დაიმკრონ და ზოგიც უბრალოდ დააპატიმრონ. ამ რუსულ წარწერაში ალტინფო ტყუილა არ მიხსენებია. რუსულ რეჟიმს, რომელსაც საკუთარი მომხრეები გაექცა ქუჩაში, ახალ პროექტში სახელწოდებით ტრიტრი 2 მთავარ მოკავშირე სწორედ რუსული ალტინფო წარმოუდგენია. რუსული და ადგილობრივი შავი ფული დაფინანსებული 5 ივლისის პოგრომის მომწყობი ალტინფო. ვისაც არ ახსოვს, შეგახსენებთ, რომ 5 ივლისის პოგრომის მოწყობაზე, ახალგაზრდების ჟურნალისტების ცემაზე, სადარბაზოებში დევნაზე რუსულ ალტინფოს ნებართვა ოლიგარქის მთავარმა მარიონეტმა პრემიერად წოდებულმა კლიტრი მისცა.
ადგილია სამოქალაქო დაპირისპირების საბჭოს შეიცვალა გამარჯვება. შესაბამისად მიმაჩნია რომ აღნიშნული აქცია არ უნდა ჩატარდეს. Radgan Rusuli Ostemis, regimis mtavari mokavshiri Altinfua, akhlamet kven gachvenebt mat gzavnulebs da ghia mukharas. Martalia Rusuli pogromis momtsqobebi rejim samunateben, tumtsa ikve drosadzleben rom sistemam gauzlos Maidans da tu er gauzlos isini mobilizatsias gamoatsxedeben. Ukan araperze daikheben. Kargat mousminet, arts saglitsinua da arts gasatarebeli. Რა უნდა ჩვენ მობილიზებულები ვართ ყველა ჩვენს თანამოაზრეს ყველა ჩვენს წევრს ვეუბნებით რომ მუდმივ ზარტყოფნაში იყონ ჩვენ ახლა ჯერჯერობით რომ გითხრათ ახლა ქუჩაში გავიდეთ და გავაპროტესტოთ ამას შეიძლება რომ აპირებთ ჩვენ ველოდებით მოვლენებს იმიტომ რომ ხელისუფლებას კიდევ ერთხელ ვიმეორებ კიდევ ჯერჯერობით აქვს იმის რესურსი რომ აი ეს მაიდანი არ მოაწყოს არ მოაწყობინოს ამათ და ძალიან ბევრნი ვართ არავის არ ჩამოურჩებით არც რიცხოვნობით არც ბრძოლის ჟინით არც აგრესიულობით და არც გაბრაზებით ჩვენ თუ გავბრაზდით მე ნახავ თქვენ ჩვენ რისი მაგნიცები ვართ და რისი გამკეთებლები ვართ აი ყველა ვინც ამას აცნობიერ შეიძლება რაღაცებში არ გვეთანხმებოდეს უნდა იყოს დარაზმული და მომზადებული გამოვიდეს გარეთ პირველივე დაძახებულზე და შეიძლება საქმე ეხებოდეს საათების საქმე იყოს გამოვიდეს გარეთ ან დაიძრა საქართველოს ნებისმიერი წერტილიდან ეგრე არავინ არ დააყენს უპასუხისგებლად საკითხი მიდით ხალხო ეხლავე და რატოა ეხლავე რატო არ აკეთებთ გასროლა ამ სიტუაციაში იქნება ერთი და სანამ საკმარისი გაცნობიერება არ დადგება ხალხში და მუხტი არ იქნება ამდე არაფერი არ გამოვა ეგრე მარტივად ეს განცხადებები რუსული ალტეფო სპიკერებმა 9 მარტს გააკეთეს. ჩვენ რომ ახლა კანონმორჩილი ხელისუფლება ყავდეს, სუმცირ ეს ხალხი გამოკითხული უნდა იყოს, მაგრამ როცა რეჟიმის და მათი შავარაზმული დაჩქმების ინტერესები ერთი და იგივეა, გამოკითხვა კი არა მხოლოდ წახალისება, ვამბობთ ალტიფოს, გულისხმობთ რუსულ ოცნებას. და ხოისა უცხრება 9 მარტის ეს გადაცემა YouTube-ზე აღარ იძებნება. ვიდეო წაშლილია. Teroristul este სახელმწიფოს საგარეო საქმეთა მინისტრის ისტერიკა ამ კანონის გაწევა ევრომაიდანს ნიშნავს, რომ სახელმწიფო მედიამ ანტისაოკუპაციო აქციის ფონზე მაყურებელს ვერ შეასაღა, თუმცა ეთერში ატრიალა სამაგეროდ პრემიერად წოდებულის ალტიფომ ისე მეკიდა მაყურებელს, როგორც ეს რეჟიმს გაუხარდებოდა. Похоже на Киевский майдан. საქართველოსი ბოლო დროს განვითარებული მოვლენები ძალიან გავს კიევის მაიდანს. ეჭვგარეშეა რომ კანონი იმ არასამთავრობო ორგანიზაციების რეგისტრაციის შესახებ, რომლებიც იღებენ უცხოურ დაფინანსებას მთელი ბიუჯეტის მხოლოდ და მხოლოდ 20%-ის ოდენობით. უბრალოდ საბაბი იყო იმისთვის, რომ ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლის მცდელობა დაწყებულიყო. სადაც ლავროვი, იქაც მარგარიტა სიმონიანი. თბილისში პროტესტის მონაწილეები ყვირიან სოხუმი სინამდვილეში თავიდანვე ცხადი იყო, რომ ეს ყველაფერი მხოლოდ ჩვენთვის მეორე ფრონტის გასახსნელად არის საჭირო. ახლა სენტიმენტების დრო არაა. მეორე, თბილისში არ არის კიევ-პეჩერის ლავრა. მესამე, ჩვენს ქვეყანაში არავინ თვლიდა და არ თვლის თავისთავად ქართველებთან ერთ ხალხად. და რუსეთის ფედერაცია არასდროს ყოფილა თბილისის რუსეთი. ასე რომ ტყუილად წამოიწყეთ ეს ყველაფერი, შეიცოდეთ ლამაზი ქალაქი და მისი ტემპერამენტიანი მაცხოვრებლები, რადგან თავად საკუთარ თავებს არ იცოდებთ. Და დამუქრება თბილისის დაბომბვაზე. ის რაც ვერ იკადრა ანტისაოკუპაციო აქციის ფონზე სახელმწიფო მედიამ, რა თქმა უნდა, იკადრა ალტინფომ. თუ მართლა საქართველოში მოხდება მაიდანი, რუსეთი აპირებს პირდაპირ ომს. ჩვენ რო ვამბობთ, რომ მაგ სცენარის შემთხვევაში რუსეთი აუცილებლად და დაგვარტყავს. აი რა აშინებს მოსკოვს და შესაბამისად მის მოკავშირე რეჟიმს მაიდანი ანუ ღირსების რევოლუცია ანუ რუსეთისგან საბოლოოდ თავის დახსნა რუსულმა და ქართული ოცნების რუსულმა პროპაგანდამ 8 წელი იმუშავა იმაზე რომ უკრაინელების ღირსების რევოლუცია დანაშაულად და სახელმწიფო გადატრიალებად მოენათლა და გაესაგებინა თუმცა თბილისური მარტის მრავალათასიან აქციამ დაამტკიცა რომ პროპაგანდამ ვერ იმუშავა რადგან იანუკოვიჩის ანუ რუსეთის გეგმა რომ თავისუფლებისთვის მებრძოლი ახალგაზრდებს თქვა
უნდა დაუშინო გაშიფრულია. მოსწონს თუ არა ეს მოსკოვში ვინმეს აქ ივანიშვილს და მის მარიონეტებს სიტყვა მაიდანი თავისუფლებასთან და რუსეთისგან თავის დაღწევას ნიშნავს. ახლა უცნობამ ყველაზე კარგად იცის რომ რუბიკონი გადალახულია, ქოცობა ტეხავს და შიში დაძეულია. მერია რომ ეგრეთ წოდებულ პრემიას აქვს საშუალება ეს განცხადება გააკეთოს. Ყველა უნდა შეეგუოს შემდეგ მარტივ მოცემულობას და ჭეშმარიტებას. Ჩვენი ქვეყნის მომავალი არ ეკუთვნის და აღარ ეკუთვნის არც უცხო ქვეყნის აგენტებს, არც უცხო ქვეყნის მსახურებს. Ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის მომავალი ეკუთვნის პატრიოტებს. Ქეთახმებით ბატონო, ეგრეთ წოდებულ პრემიერო, თუ ტრიტრი, რომელი მოგწოთ, იმას დაგიძახეთ. აგი გითხრა, რაც გინდათ, ის დაუძახეთო. ნამდვილად პატრიოტებს ეკუთვნის ეს ქვეყანა, არც რუსეთის ღია აგენტებს და არც სხვა ქვეყნის, ანუ რუსეთის მსახურებს, ანუ ქართულ ოცნებას. Da, bolos, ise vahalgazers. Vicrom Merikalazis da egrets odebuli kulturis saministro stafinasebul vinme utsnobis vitrom upaso koncertze artsakhvalt. Isitvicro im matarebashi romelis upskulshi rusul upskulshi miakhanebs sakartvelos tken sakhamtipos ar chaskhdebit. Isitvicrom rusul antifos ar uqurebt. Tu droebas main chekhedavt, minda ichodet ras pikros tkenze khelisufleba, is khelisufleba romelsats tken ganacheni gamoutanet. Ra ახალგაზრდობა ყველას გაუნათლებელი, აი ხა ეს ხალხი ყველას გაუნათლებელი, საერთოდ გაგნებაში ვარ ამიან ასაკეთებენ სამარცხვინო ვიზუალი.